ბათუმში ეგრეთ წოდებული ჭაობის დასახლებაში მიმდინარე ინფრასტრუქტურული სამუშაოების გამო ბათუმის ნახევარი პარალიზებულია. ქვეითად ავტომობილებით გადაადგილების მსურველებისთვის ქალაქში საინფორმაციო დაფები და გამაფრთხილებელი ნიშნულები თითქმის არსადაა. მოქალაქეები პრობლემებზე საუბრობენ. მათი განცხადებით მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოების შესახებ მათ ინფორმაცია წინასწარ არ მიეწოდებათ. ხშირად იქნება საცობები და გადაადგილება თითქმის შეუძლებელი ხდება. ამ ეტაპზე ეგრეთ წოდებული ჭაობის დასახლებაში გერმანიის განვითარებისა და რეკონსტრუქციის ბანკის მხარდაჭერით საკანალიზაციო და წყლის სისტემის მოწესრიგება მიმდინარეობს. პროექტი ერთ წელში დასრულდება, რომლის ღირებულება 16 მილიონ ევროს შეადგენს. მშენებლობა მიმდინარეობს ხმაური, ხმაურს განებეთ ავი, რა თქმა უნდა, მიმდინარეობს და უნდა აშენდეს და ხმაური იქნება, მაგრამ აი მტვერმა შეგვაწუხა. მოძრაობასაც შეფერხება აქვს. გადაადგილებასაც შეფერხება აქვს, ტუპიკებია, საცობებია. ახლა ჩამოდიან ხო ქალაქიდან, ბათუმი დიდი ქალაქია. რო ვიცრო ეს ქუჩა დაკეტილია, სხვა ქუჩით ვიმოძრავებ. ნუ არ ხდება. ჭაობის დასახლებაში ყველა ქუჩაზე გაევლის ახალი საკანალიზაციო ქსელი, რომელიც ჩვენი პროექტის ფარგლებში ჩვენ ვახორციელებთ მთავარი ხაზები შენებლობას და სახლის დაერთებების ჭების მოწყობას. ობიექტებზე გვაქვს პატარა ბანერები, რომელსაც მობილური ბანერები, რომელსაც გადაადგილდება და გზის ჩაკეტვის დროს მაგას ვაყენებთ.